მოგესალმებით სურფასო მაყურებლებო. Ეს არის გადაცემა არჩევანი. Მე ვარ თათავასაძე. დღევანდელი განხილვის თემა არის პროფესია ფეხბურთელი. ფეხბურთს გრძელი ისტორია აქვს. Ეს სპორტი მისი ამჟამინდელი სახით წარმოიშვა ინგლისში, მე-19 საუკუნის შუა ხანებში. Თუმცა თამაშის ალტერნატიული ვერსიები გაცილებით ადრე არსებობდა. Გუნდური თამაშის პირველ ცნობილ მაგალითებს ქვისგან დამზადებული ბურთით ძველ მესოპოტამიურ კულტურებში ხვდებით. Თამაშის ბევრი სხვადასხვა ვერსია დიდ რეგიონებში გავრცელდა. Ზოგიერთ რიტუალურ შემთხვევაში ბურთი მზის სიმბოლო იყო. Დამარცხებული გუნდის კაპიტანს კი ღმერთებს წირავდნენ. Ცხადია, დღეს ფეხბურთმა სახე შეიცვალა. Ის მსოფლიოში ყველაზე პოპულარული სპორტი გახლავთ და მასზე უამრავი ბავშვი ოცნებობს. Დღევანდელი ინტერვიუ დაგვეხმარება იმის გაგებაში, თუ რა არის იყო ფეხბურთელი. Მაშ ასე ძვირფასო მაყურებლებო, წარმოგიდგენთ ფეხბურთელს, გიორგი გაგუას. Გამარჯობა. Როგორ ხართ? Კარგად, თავადრევე გიკითხე. Მადლობა, რომ შენი გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად მოხვედი ჩვენ სტუდიაში. Მადლობა მოწვევისთვის პირიქით. დღეს მინდა შენს არაჩვეულებრივ პროფესიაზე ვისაუბროთ. ვისაუბროთ. Რა საკიდან ხარ ამ სფეროში? 5 წლიდან დავიწყე ფეხბურთს თამაშ. Და აი ეტაპებად რომ მომიყვე, როგორ მიხვედი აქამდე? კი, ეტაპებად რომ დავიწყო, დავიწყე თამაში ჩემპიონში. ვაკეში ფიზკულტურის ინსტიტუტის უკან იყო პატარა აკადემია, მან დავიდგი, მან დავიწყე ნაბიჯების გადადგმა. Შემდეგ გადავედით მთლიანად გუნდი ბაქსუდის სკოლა არის ესეთი წნეჩი მდებარეობს. Მაგ გუნდის სახელით გამომდიოდით, იქ წნეჩში ვარჯიშობდით და ყველა ჩემპიონს ვიგებდით. Შემდეგ გადავედით რამოდენიმე ფეხბურთელი ბაქსუდიდან დინამოს აკადემიაში, რადგან ძალიან წარმატებულები ვიყავით და ძალიან ნიჭიერი თაობა მოდიოდით. ამიტომ დინამომ ერთად გადაგვიყვანა ყველა, ესე ვთქვათ, ახალი გუნდი გააკეთეს. Შემდეგ დინამოში უკვე დავიყავით აქეთ-იქით, მე მომიწია ფედერაციის აკადემიაში გადასვლა და გადავედი მანდ. წელიწად ნახევარი ვიყავი მანდ, რას ის შემდეგაც მანდ უკვე აკადემიის ასაკს რომ თავრებს გიწევს გადასვლა, იმიტომ რომ პირველი გუნდი არ ყავთ ესე მაღალ ჩემპიონატში. Და მომიწია გადასვლა იბერია 2010-ში გუბას დოლიძესთან, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეული სპეციალისტი არის და მიზანი მანდ გადასვლისა იყო რომ მომზადებულიყავი წასასვლელად სადმე უცხოეთში. Და ეს უცხოეთში წასვლაც შედგა, წავედი ესპანეთში, ალავის, დეპორტივო ალავისი ბასკეტის გუნდი არის, რომელსაც დიდი ისტორია აქვს და ძალიან კარგი გუნდი ყავთ. Და შემდეგ ეხა ბოლოს ამ ზაფხულში განათხოვრებული ვიყავი რეალ უნიონში, ეგეც ბასკეტის გუნდი არის და ეხა უკვე მიწევს ევროპის ჩემპიონატის მერე დაბრუნება დეპორტივო ალავისში. ესპანეთში რომ წახვედი, რამდენი წლის იყავი? ესპანეთში წავედი 18 წლის ასაკში, ესე დასარჩენად. Თორე მანამდე ორჯერ ვიყავი შერჩევებზე ჩასული, მაგრამ რადგან სულწლოვანი არ ვიყავი, რთული არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა რომ არ ვართ, კონტრაქტის გაფორმება. Ამიტომ მომიწია 16, 17 და 18 წლის ასაკში ჩასვლა, რომ კარგად შევემოწმებინეთ. Ამ შერჩევების შემდეგ ბოლოს უკვე 17 წლის რო ვიყავი, 18-ს რო ხვდებოდი, უკვე გადაწყდა, რომ მიტოვებდნენ და ოქტომბერში როცა გავხდი 18 წლის, კონტრაქტს ხელი მოვაწერე და იანვრიდან დავიწყე უკვე თამაში. ეხლა რასაც მიყვებოდი, ხშირად ახსენე, რომ გუნდი ერთად გადაგიყვანეს და სულ ერთად დაგატარებდნენ. ესპანეთში მარტო შენ წახვედი თუ გუნდთან ერთად? ესპანეთში მარტო წავედი, რადგან ესპანეთში იქ უკვე სპეციფიური შერჩევებია, იქ უკვე რთული არის საბუთების მოგვარება ის და არ არის ესე მარტივად, რომ მთელი გუნდი გადაგვიყვანონ. ალბათ რო ენახათ ფეხბურთელები, ისინიც მოიწონებოდა, თა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან კაი დონე ჰქონდა ფეხბურთელების. კი. Და ამიტომ გონია რომ ბევრსაც წამოიყვანდნენ, მაგრამ მე გამიმართლა, ასე ვთქვათ, დამინახეს და წამიყვანეს. გიორგი, რამ განაპირობა ამ სფეროში შესვლა? Ანუ რამე კონკრეტული იყო, რის გამოც აირჩიე ფეხბურთი? კონკრეტული არა, მაგრამ ბავშვობიდან მე არ მახსოვს კარგად, მაგრამ ჩემი მშობლები ასაც მეუბნებიან, ბავშვობიდანვე ესე ბურთი მიყვარდა და ბურთით თამაში, ალბათ გენებში მაქვს, რადგან ჩემი ბაბუები ამ სფეროში იყვნენ ფეხბურთში და ნუ ზოგადად სპორტი ჩვენ ოჯახში სულ იყო და მე ფეხბურთი ვარჩი. Შენი აზრით რა მონაცემები არის საჭირო იმისთვის, რომ ფეხბურთში მივახციოთ წარმატებას? როგორც ყველა პროფესიაში, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ყველანაირ ასპექტზე ექცევა ძალიან დიდი ყურადღება, როგორც მენტალურს, ასევე ფსიქოლოგიურს, ასევე ფიზიკურს. ამიტომ ესე გამორჩეულად, ესე არაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფიზიკურ მდგომარეობას, რადგან ეს რაც ჩანს, ხოლო მერე უკან ფონზე რაც ჩვენ ფეხბურთელები, ფიქრები, გონება, ის ყველანაირად უნდა იყოს წნარაჩვიდად, ცარიელი გონებით უნდა გადიოდე ვარჯიშებზე, თამაშებზე, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიურ მდგომარეობასაც.
ეს მხოლოდ თქვენ ხართ ესე წნარად და მშვიდად თამაშების წინ თუ თანაგუნდელებზე შეგიმჩნევიათ მსგავსი რამ? ყველა ინდივიდუალური არის ხა ესე ჩემი პირადი თუ გაინტერესებს პირად გეტყვით რომ მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად შვიდად ვიყო რადგან ნერვიულობა არც ერთ სფეროში არ დაგეხმარებათ ასე ვთქვათ ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობ რომ შვიდად ვიყო ჩემ ოჯახის წევრებს ვისაუბრო რომლებიც მამშვიდებენ მუსიკას მოუსმინო რაც მიყვარს რაც მომწონს და ამიტომ ცარიელი გონებით გავიდეთ ამაზე და ვაკეთო ის საქმე რაც მიყვარს და დღეში რამდენ საათს უთმობთ თქვენს პროფესიას დღეს დღეში ას თამამად შემიძლია ვთქვა რომ მთელი ჩემი დღე ეკუთვნის ფეხბურთს ის დასვენებაც ფეხბურთს ეკუთვნის, მეგობრებთან ერთად გასვლაც ფეხბურთს ეკუთვნის, განტვირთვა რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ ყველაფერს ვათავსებ ფეხბურთთან. ისე არ არის ხა ხალხს გონია, რომ რაღაც მოსაწყენი ცხოვრება გვაქვს და რაღაცას ბევრს ვიკლებთ, ეგრეც არის, ბევრს ვიკლებთ, მაგრამ იმიტომ ვიკლებთ, რომ ჩვენ ასე გვიყვარს და ასე გვინდა. და ჩვენ საქმეს ვახმართ, მე ყველაფერს იმ დასვენებასაც ჩვენ ფეხბურთს ვახმართ, იმ მეგობრებთან გასვლასაც და ყველაფერს. Georgi, თქვენი სფერო არის ძალიან სარისკო ტრამვების მხრივ და არ არის ასე ვთქვა ორჯერ ორი ოთხი, ანუ გჭირდება რომ გაგიმართლოს. Ამ ყველაფრის მიუხედავად ყველა სფეროში არის საჭირო მოტივაცია და მე მაინტერესებს ფეხბურთელებს რა გაძლევთ მოტივაციას რომ განაგრძოთ წინსვლა. Მოტივაციას რა თქმა უნდა მე პირადად ოჯახის წევრები მაძლევენ და ჩემ გარშემო ყოფი ხალხი რადგან როგორც ვიცი რომ სახში მელოდებიან ესე ტელევიზორთან ზიან გულშემატკივრობენ ასე შემდეგ ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევენ და რა თქმა უნდა იმის სურვილი რომ დავამტკიცო რა შემიძლია და ტრამვას რა შეეხება მე ყველა ფეხბურთელს გათვიცნობიერებული აქვს და ეგ არის ფეხბურთის ნაწილი ეტაპი ამიტომ პატარა მიკრო ტრამვები ან თუნდაც დიდი ტრამვები ეს ჩვენ მენტალურად რა თქმა უნდა რომ უკან გწევს მაგრამ უფრო ძლიერები ვბრუნდებით ხშირ შემთხვევაში იმიტომ რომ ეს გათვიცნობიერებული გვაქვს რომ ნაწილი არის ასე ვთქვა ჩვენი პროფესიის ამიტომ ძალიან თხილად უდგებით ამ საკითხს და ძალიან მზად გიორგი ოდეს მე გქონია რომ ტრამვის მიღების შიშით ბოლომდე არ დაიხარჯეს. ეგ მომენტი არის ხოლმე აი ტრამვის შემდეგ რო რეაბილიტაციას გადიხარ და რო ბრუნდები აი მაგ მომენტში პირველი კვირა დაუშვა პირველი ორი კვირა უფრო ფრთხილად ხარ რო ლაითად ვარჯიშობთ ხოლმე და ამის საშუალებასაც გვაძლევ მწვრთნელები მაგრამ თამაშზე როცა გავდივართ იქ არც ტრავა აღარ გვახსოვს არც არაფერი იქ რაც არ უნდა მოხდეს აუცილებლად ყველაფერი მაქსიმალურად უნდა გააკეთო. ყველაზე დიდი სირთულე რა არის თქვენი პროფესიის? ყველაზე დიდი სირთულე ალბათ არის ის, რომ გიწევს ძალიან ბევრ დათმობაზე წასვლა. ანუ ეს დათმობები ჩვენი სურვილით ხდება. და ამიტომ არანაირ პრობლემას და დაბრკოლებას არ გვიქნის. სირთულეები არის ალბათ როცა რაღაცა არ გამოგდის და ერთმანეთს მიეწყობა ეს ყველაფერი მაგ დროს მენტალურად ცოტა რთულია რომ შენი თავი შეინარჩუნო და არ დაკარგო. ამიტომ ყველაზე დიდი სირთულე ალბათ არის ჩვენთვის სპორტსმენებისთვის განსაკუთრებით მარცხი. უცნაურია რომ სპორტი ფიზიკურ ანუ დაკავშირებული არის ფიზიკურობასთან უფრო ასე ვთქვათ და ყველაზე დიდ სირთულად დაასახელა ეს მენტალური პრობლემა. კი, რადგან ფიზიკურობა ჩვენზე არის როგორ დავიცავთ რეჟიმს, როგორ ვივარჯიშებთ, როგორ მიუდგებით ამ საკითხს და ფსიქოლოგიური მხარე უფრო დამოკიდებულია ბევრ სხვადასხვა გარემოებაზე, იმიტომ რომ მარტო ფეხბურთი ხო არ არის, შეიძლება სხვა რაღაცა ხდება, ამიტომ ეს საფიქრალი გაქვს რომ ფეხბურთზე არ დააკლო რაღაცა, ამიტომ ბევრი ფსიქოლოგიური მომზადება არის ძალიან მნიშვნელოვანი. და საბოლოო ჯამში უფრო მეტი პოზიტივი მოაქვს ამ სფეროს შენთვის თუ ნეგატივი? რა თქმა უნდა პოზიტივი, რადგან ეს ის საქმეა, რაც მიყვარს, რასაც მთელი ბავშვობიდან ვაკეთებ, სადაც ჩემი ახლო ხალხი გულშემატკივრობს, ქვერზე მიდგას, ამიტომ ჩემთვის ძალიან დიდი პოზიტივი მოაქვს და რა თქმა უნდა ნეგატივი, რა ვიცი, მხოლოდ მარცხს თუ მოაქვს, მაგრამ ეს მარცხიც მოტივაციას მაძლევს, რომ უფრო განვითარდე, უფრო ძლიერად ვითამაშო და შემდეგ სადაც შევხვდები, ვისთანაც დავმარცხდი, იმას მოუგო. ანუ არიტყოდი რომ სტრესულია შენი არჩეული სფერო? არა, რა თქმა უნდა, რაღაც მომენტები არის ახლა როგორც ყველა პროფესიაში და როგორც ყველა ცხოვრებაში, სადაც სტრესი სულ არის, შეუძლებელია სტრესის გარეშე იყოს, მაგრამ უნდა იცოდე ამ სტრესის დამარცხება და სტრესთან გამკლავება, ამიტომ ესეც ნაწილი არის ერთ-ერთი. გიორგი, ეს სფერო დამუშავებადია თუ იტყოდი რომ რაღაც კონკრეტული ნიჭი თუ არ გვაქვს, საერთოდ აზრი არ აქვს, შევდგათ ფეხი ამ პროფესიაში? არა, როგორ გიყადრებათ, რა თქმა უნდა, ყველა პროფესია ზოგადად შრომის მოყვარეობით მიღწევადია. ყველაფერი საერთოდ, რა თქმა უნდა, ნიჭით უკაქ ძალიან დიდი პლუსია, მაგრამ მხოლოდ ნიჭით და
arășromis mocare obit, salian gaciirte, mi tu metezi o sta merge sau gune și o sa beuri și sa zlebu vaga cro, ist sau lo, pe la internet și moizio, beuri se înțing și ai ghit huamito, șromis mocare obat huarga, nici și ai zleba it huastro, arapir și arțeri. Ai auzit că dacă ești naclebat mșromeli, ubraud nici eri adamiani, da, zaliem mșromeli, tumsa naclebi nici scone adamiani, și nu azi tromeli mi-axta, o smet zarma de bază. Ce mi-a zis raga se it abze, nici eri miwa, auzilebat miwa, da, auzilebat mi-axta, o smet de bază, magram raga se doneze, da, și leba mere gace, da, era stabiluri ikneb. Da, șromis mocoare, aia zros ar nebdeva, da, Tarts unebuli uaro, șromis mocoare, sadrat sau slebot, tau pasteban, șansi mai smiețe maro, tau și ce s-a zlebovit, da, am trisos samito, ești ce ulebrivi procesier. Da, am procesi, armate bi smih ceva și gehmareba, șromis mocoare obaza. Kunduroba zagada, uideți, da, vi s-au brot, mi s-a ceroba baza și speroș. Kunduroba, șemizlia, tamamat, tcuaro, ari, șogorț, ojah. Kundi, da, ojah, ești unda, i-o, ce-mi tu și mitoro. Roca gunchi midihar, ik khtebian sheni ertad wins unda moigot qvelaperi ertad unda gaatarot erti tseli ertad ert gasaxtelshi khart ert moidanze ert gunchi erti gundis gerbs atarebt erti kveqnis gerbs atarebt amito gunduroba aris zalyan mishnovani mitumetes gundur sportshi rogor movaxerkhot tan vimegobrot tan agundelebtan da tan konkurentsia gauziot mat konkurentsiats ari ekzrdit es konkurentsia ertmanits zrdis ogond jansagi unda igos es konkurentsia ratkma unda ekha მე შემთხვევა არ მქონია სადაც ჩემი რაღაცის ჩემ ხარჯზე უნდა თამაში კონკურენცია სულ მქონდა ჯანსაღი შე ორ გოლს გაიტანო შენმა კონკურენტმა სამი გოლი უნდა გაიტანოს ეს გუნცაც აწყობს და შენც რომ ანუ არ გაძლევ საშუალებას რომ მოდუნდე რადგან როცა იცი რომ შეიძლება შენმა კონკურენტმა შენი ადგილი დაიჭიროს ამიტომ მოტივაციას გაძლევს რომ უფრო და უფრო მეტი გააკეთო და დაამტკიცო რომ შენი მსახური მაგრამ ეს მეგობრობას გუნდურობას და იმას ხელს არ უშლის არცერთ ასპექტში მოწინააღმდეგე გუნდში რა ხდება თუ რამე კონფლიქტია თქვენ ატყობთ ამას? კი, რა თქმა უნდა, თამაშის მსვლელობის დროს თამაში ისეთი რაღაცა არის, ძალიან ბევრი ემოცია არის და იქ პატარა რაღაცაზე შეიძლება უცებ წამოგეკიდოს, ან შენ წამოეკიდო და ძალიან შეიძლება აირიოს უცებ სიტუაცია, მაგრამ სპორტსმენები ვართ და ეს ხდება ხოლმე წყობიდან გამოსვლა, ასე ვთქვა. Ცოტა მძიმედ კი ჟღერს, მაგრამ ნუ მე იქვე ვლაგდები და სტადიონიდა რო გამოვდივართ, უკვე იქ მეგობრები ვართ ჩვეულებრივ. Da, ma urablebizgan camusul muht, stadionze, tamașii zdroscri snopt. Radkom, da, zahandi dimnușnul lobak, gulșemat, kivar soga, da, radgan, arisholme, moment ebi roca, ise armiktis, rogor sunda midiodis, da. Gulșemat, kivar, am dus roca kamhne, veš, taski, kraus, da, roca iciro, šenga, monde, inkaci, stadionze, amusul, ise zahandi motivacija zgazlu. Es pozitivurim hare. Da, ai magali tăt negativul reacția ma urabilis mukmedeb sudat, șenze rogor pe urtelze. Kaci, ne, egit salian individualuri, da, șenze piradat, mei ucstilo, from maximalurat, naglebat, mogus mino, da, naglebat, ce ușo, ce întauși radga. Mogi ce uzgas flaze tamași, da, gas flaze tamași, șeni gulșemat cu rebi ararian, moțina au de gunzi gulșemat cu rebi ararian, amito maximal otec te bianro, o să burs mi ref, magali tăt, tagistu inon sudi, situa vigit, hran, magace vikes rolonda, am ugat idon, a se utcat, tamași dan gactișu. Magram am magis cam oro, gurs kithari, psihologiul momentac, țan didi rol. Da, unda e țadoro, care pactore, s-ar mi acțio, didi urat. Mega migia, s-a sportsmena biscandrom, stadionze, i se schada daris, mi s-a operi, rasat, ma ureble bi uirian, magalita de simertlea. Ei, radgan, tamași procesi rode sa tshar, i concentrația am holot, tamași se ca magas geune, magit omas uirian, o concentrație arconis, radgan, zan, na milic am epsac, ti din ușmeloba, titoil sportci. Pehburci, radgan, unda, radgan, zan, ti din moidania, beuri pe urtele o să urică și tamă și o să controli ghițe, o să amită milița mea să zandi din ușul lui, că amită maximal o tună gati și o gone, vadam, hot pe urze, o concentrire bun. Toi roța da ușuat ceari, ma da ido, da ca ceri, da aici, magro și aici leva ca igor, da smagra, arunda imo cum e smagra necinț. Da, pe urtele stui imi sodna tu vinu ureps, Rames uțulis pe burtel să se radhma unda. Roițirom ojahi gigurab smagalita. Radhma unda ojahi gulșemat gigurabaris, albat პირველი რაღაც რაც სპორტსმენის მოტივაციას აძლევს და ეს ძალიან დიდ როლს თამაშობს სპორტსმენის განვითარებაში, რადგან
ოჯახი როცა იცი როგორ ბალეშიკობს, იცი რომ შენიანები არიან და იცი რომ ძალიან გელოდებიან, ამიტომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებ ამ ფაქტორს. Და შეიძლება ყურადღება გაგეფანტოთ და ისე კარგად ვერ გააკეთოთ რამე. Არა, რა თქმა უნდა, ეგ დაუშვათ ასაკში 10 წლის როცა ხარ 11 წლის როცა ხარ ახალგაზრდობა შეიძლება ეგეთი რაღაც მოგივიდეს, რომ დაუშვათ მშობლის დაძახებულზე რაღაც არ მოგეწონოს, არ გესიამოვნოს ან გეწყინოს, მაგრამ როცა ხა პროფესიონალურ დონეზე იყებ უკვე თამაშს, მან ჯერ ვერც გაიგებ მოედანზე, მაგრამ არაფერი არ უნდა იმოქმედოს. ხოლო ცნელს და გუნდელებს უნდა უსვ. გიორგი, როდის ვამბობთ, რომ ფეხბურთელი არის წარმატებული? არის რამე საზომი თქვენ სფეროში ამისთვის? მაგრამ მგონია, რომ საზომი იყოს, რადგან ეს ისეთი სფერო არის, სადაც სულ პროგრესი უნდა ანახო. არა ლიმიტი, რომ რაღაცას მიაღწია და აქ შეიძლება გაჩერება, რადგან ყოველ კვირა გეძლება შესაძლებლობა, რომ ყოველ თამაზე დაამტკიცო, რომ ხარ იმაზე უკეთესი, ვიდრე იყავი. ამიტომ ვიტყოდი, რომ ლიმიტი არ არსებობს. Შენ იტყოდი, რომ რამე დაამტკიცე უკვე, თუ არის რაღაცა, რაც სათქმელი გაქვს ჯერ? არა, რა თქმა უნდა, ჯერ ეხა ვიწყებ, ასე ვთქვათ. ყველაფერი წინ არის. 21 წლის ასაკი, რა თქმა უნდა, უკვე ისეთი ასაკია, რომ ბევრი რაღაცა შეგიძლია ქონდეს გაკეთებული, მაგრამ არ ჩერდება ეს პროცესი. ეულემ 53 წლის ასაკში შეგიძლია, რომ ამტკიცო და ამტკიცო. ავიღოთ რონალდოს მაგალითი, მესის მაგალითი, ბუფონი, ძალიან ბევრი ლეგენდა არის, ვინც დღემდე ამტკიცებენ, რომ არიან თავის საქმეში პროფესიონალები და ძალიან მაგრი. Რომ ფიქრობ, რომ მეტი რა უნდა თქვას და ხო, მეტი რა რაღაცას და მაინც რაღაცას ისეც აკეთებენ, რომ გაგაკვირვებენ, ამიტომ ეს არის ჩვენი სფერო და ჩვენი პროფესია. აი, თქვენ სფეროში თავდადების აუცილებლობას დაუბრუნდათ. ბავშვობიდან გააზრებული ქონდა, რომ რაღაცები უნდა დათმო, იქ დაბადების დღეზე ვერ წახვიდე, იქ ესპანეთში ცხოვრობ, შენ როგორც ვიცი. კი, კი, ესპანეთში ცხოვრობ, ბოლო 4 წელია და ძალიან თავიდან ძალიან რთული იყო. წარმოიდგინეთ, ოჯახზე, მეგობრებზე, გარემოზე, სადაც გავიზარდე, მაგ ყველაფერზე უარის თქმა, მაგრამ ამ ყველაფერთვის მსათ ვიყავი და ეს ყველაფერი ვიცი, რომ ათმაგად დამიბრუნდება, რადგან მე ამ საქმის სიყვარულისადმი გავაკეთებ ყველაფერს. გიორგი, რატომღაც რომ აღარ მოგინდა სხვალ სტადიონზე თამაში, რომ მოხდეს ესე. შენ დაგროვებული გამოცდილებით და ცოდნით, აი პროფესიის მხრივ რეზერვში რა გაქვს? კიდევ რა შეგიძლია აკეთო? რეზერვში თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ბავშვებს შემიძლია, რომ ვავარჯიშო, ასე ვთქვათ, ჩემი რაც გამოცდილება დავაგროვე ამ ჩემი კარიერის განმავლობაში, გაუზიარო და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომისმენენ და დამიჯერებენ და როგორც ვისაუბრე, ფსიქოლოგია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თქოს ზოგადად ფსიქოლოგია მაინტერესებს, ამიტომ სპორტული ფსიქოლოგიის განხრით თამამად შემიძლია დავიწყებდი მაგ სფეროს. ეხა ცოტა ისე მაგ დროის განმავლობაში. ხო, არა, ჯერად რა ამაზე ვაპარაკე, მაგრამ ხო, ყველაფერი გათვლილი მაქვს, ამიტომ მაგასაც ვაპირებ, რა თქმა უნდა. მაგრამ პირველი მიპასუხე ბავშვებზე, რომ ანუ გიფიქრია ტრენერობაზე. ეხა ჯერ ესე არ მიფიქრია, მაგრამ ახლო მომავალში რა იცი რა ხდება. ეხა კარიერას რო დავამთავებ, რა თქმა უნდა, ჩემი ძალიან დიდი სურვილია, რომ ისევ ამ სფეროში დავშვი, თუნდაც ფედერაციაში, თუნდაც სპორტულ ფსიქოლოგად, მწვრთნელად, დამხმარე მწვრთნელად, რაც იქნება, მაგრამ ამ სფეროს ალბათ ჩემ გამოცდილებას გაუზიარებ და ვესტები, რომ მაქსიმალურად განვავითარო საქართველოსი ეს სპორტი. არის რამე, რასაც ურჩევდი ახალთაობას, რომელსაც შენი გზით უნდა წამოსულო? ახალთაობას პირველ რიგში ურჩევდი, რომ მშობლებს დაუჯერო. რა 21 საუკუნეში ძალიან ისეთ აქტუალური არის ტელეფონები და კომპიუტერები და ის მაქსიმალურად ეცადონ, რომ ნაკლები დრო დაუთმონ მაგას და თავის პროფესიას მიხედონ, რადგან მომავალში გამოადგებათ ეს ყველაფერი, ინტერნეტი და ტელეფონები და ის გვართმევს რეალობის შეგრძნებას, ამიტომ ურჩევდი მაგას. გიორგი, ახლა ახლოვდება ევროპის ჩემპიონატი, როგორც ვიცი, და აი გეგმები გამიზიარა შენი. ევროპის ჩემპიონატი კი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემპიონატია, 21 წლამდელსა ევროპის ჩემპიონატია, ძალიან დიდი мотиваცია ჩვენთვის, რომ ეს ჩემპიონატი, რომელიც საქართველოში ტარდება, წარმატებით გავიაროთ. ცოტა რთული ჯგუფი მოგვიწია, პორტუგალია, ჰოლანდია და ბელგია ყოფს ჯგუფში, მაგრამ ისეთი კაი თავა მოვდივართ, რომ დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდ კონკურენციას გაუწევთ და წარმატებით ვიასპარეზებთ. გიორგი, ეხლა რომ ახლოვდება ევროპის ჩემპიონატი, რამე სხვაობა იგრძნობა რეჟიმში? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სხვაობა არის კლუბურ დაპირისპირებასა და ნაკრების დაპირისპირებას შორის ზოგადად. თამაშების ხარისხით გეუბნები ხა და რეჟიმს რაც შეეხება, ძალიან დიდი სხვაობაა იმ თვალსაზრისით, რომ
შეკრებაზე შევდივართ, ანუ მთელი ნაკრები ერთად ვიკრიბებით და ერთად ცხოვრობთ. სასტუმროში ვიკრიბებით, მივდივართ ბაზაზე, იქ ერთად ვარჯიშობთ, ერთად ჭამთ, ერთად გძინავს, ყველაფერს ერთად ვაკეთებთ. ამასთან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან მაქსიმალურად შეკრულები უნდა ვიყოთ ნაკრები. ხა გუნდში იქ ყოველდღე ერთად ვარჯიშობთ და უფრო დიდი დრო გაქვს მოემზადო იმ თამაშისთვის, დაუშვოთ. Rasa tamashob da mteli sezoni ertat khart icit da ak nakrebshi natsnaklebi periodi khart ertat da am nakleb periodchi didi sakme unda gaaketo zalian radgan nakrebebis dapirispireba aris aso vtkvat kveqnis sauketesoebi arian ertat chekrebilebi da magats unda daupirispirde amiton pirlovshi zartuli aris es dapirispireba da amiton zan კარგი, დეტალური და სწორი მომზადება საჭირო. ამიტომ ყველა ერთად ვიკრიბებით, რეჟიმი ერთი გვაქვს ყველას და ამ რეჟიმზე უნდა ავიწყოთ მე მთელი ნაკრები. ვარჯიშების საათიც იმატებს ხოლმე? საათებიც ესე არც მწვადი არ უნდა დავწვათ, არც ამფური, არც ძალიან ბევრი არ უნდა ვივარჯიშოთ, არც ნაკლები. ყველაფერი დარეგულირებულია და ყველაფერი ისე არის გათვლილი, რომ არ ძალიან გადაიტვირთო და არ ძალიან მოშვებული შეხვდე ამ თამაშს. ყოველი დღე გაწერილი არის და ყოველ დღე დასვენების დროც გაქვთ, განტვირთვის დროც გაქვთ, ფეხბურთზე ფიქრის დროც გაქვთ, ყველაფრის დრო გაქვთ აბსოლუტურად. Როგორც ყველა სპორტში ალბათ სიები გაქვთ თქვენს. რამდენი ხნით ადრე იცით ხოლმე ითამაშებთ თუ არა მაგალითად? Ასე ვთქვათ, შეკრება გვაქვს ხოლმე თამაშამდე, სანამ გავალთ, გასახდელში სანამ შევალთ, მან პატარა ვიდეოებს უყურებთ ხოლმე მოწინააღმდეგე გუნდის დაახლოებით, რომ ვიცოდეთ რა სტილს თამაშობენ, ვინ ყავთ ესე ვთქვათ გამორჩეული, ჩვენ რა ტაქტიკას შევთავაზებთ, ვინ როგორ ვიდგებით და ესეთი პატარა შეკრება, ყრილობა შეგვიძლია დავაკროთ ეგეთი გვაქვს და მან გვაქვს სახელებენ პირველ 11-ეულს. რა თქმა უნდა, არ შეგვიძლია თქმა, რადგან ოფიციალურად სანამ საიძე არ დაიდება, მანამდე ჩვენ არ შეგვიძლია არანაირი ინფორმაცია ჩვენი შეკრებიდან, ესე ვთქვათ, გარეთ გავიტანოთ. არც სახლში? Სახლში ხა რა თქმა უნდა ვეუბნებით ხოლმე მშობლებს, მაგრამ მშობლებმა იციან, რომ ამაზე ესე ღიად ლაპარაკი არ შეიძლება ხოლმე. შემდეგ როცა შემადგენლობა დაიდება, მერე უკვე შეულებრივად ყველა დებს, ასე ვთქვათ, სოციალურ ქსელებში იცურეკავენ ერთმანეთს და უკვე ანუ სოციალურ ქსელში დადებამდე ალბათ იმიტომ არ შეიძლება ამ ინფორმაციის სხვებისთვის გაზიარება, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება შეიცვალოს ეს. შეიძლება შეიცვალოს, შეიძლება მოწინააღმდეგეს რაღაცაში წაადგეს ეს შენი ტაქტიკა და იმან შეცვალოს შენამდე, ამიტომ ძალიან ისეთი კონფიდენციალური საკითხი არის. ყოფილა რომ აი გეგონა რომ გათამაშებენ და უცებ ჩახედეს იას და აღარ ხარ? კი, რა თქმა უნდა, და ეგ ყველაფერი მწვრთნელის გადაწყვეტილებაა და ამ გადაწყვეტილებაში არანაირი წყენა და არანაირი არაფერი არ დევს და ამისთვის ყველაფერთვის მსაათ ვართ და ეგ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ჩვენთვის. ეს გულწრფელად მითხარე რომ არ არის წყენა? მსაათ უკვე შეხვედი, ანუ უკვე გავიარეთ ეგ ეტაპი, რომ აი წყენა და ის ეხა უკვე პროფესიონალები ვართ და მაგის დრო არ გაქვს რომ გეწყინოს, რადგან შეიძლება 15 წუთში, 5 წუთში მოგიწიოს თამაში შესვლა და შენ თუ წყენა ჩაიტოვე გულში და მაგაზე ფიქრი დაიწყე, ფსიქოლოგიურად დაბლა ჩამოხვალ და არ იქნები ისეთი კონცენტრირებული თამაშზე, როგორც ჩვეულებრივ სიტუაციაში იქნება. მწვრთნელი რა როლს ასრულებს თქვენთვის გუნდისთვის? მწვრთნელი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან მწვრთნელი გათამაშებს რეალურად. მე მოედანზე რომ შევდივართ, იქ უკვე ჩვენი კრეატივით და ყველაფერს ჩვენით ვაკეთებთ, მაგრამ ტაქტიკას როგორ დახაზავს, ვის როგორ დაგვაყენებს, რა დავალებას მოგცემს, რადგან მწვრთნელები იმის მაგივრად, რომ ჩვენ გვავარჯიშებენ მოედანზე, მოედნის გარეთ შეკრებაზე 24 საათი ზიან კომპიუტერებთან, უყურებენ ვიდეოებს, ჭრიან ვიდეოებს, ამზადებენ ჩვენთვის ვარჯიშებს, ამზადებენ ვიდეოებს, რო გვაყურებინო და შემდეგ ეს ყველაფერი გადმოგვაქვს თამაშს. ყველა მოთამაშეს აი ესე სიღრმისეულად იცნობენ? კი, რა თქმა უნდა, დეტალურად იცნობენ მოწინააღმდეგე გუნდისას, ну ჩვენ რა თქმა უნდა და ჩვენ ვიდეოებსაც გვიჭრიან და გვანახ გვაყურებინებენ, სადაც შეიძლება სხვანაირ ესე გაგვეკეთებინა, ესე გაგვეკეთებინა რაღაც კარგი სად გავაკეთე, ცუდი სად გავაკეთე და ეს ყველაფერი არის პროცესი, რომელიც არ მთავრდება, მიდის და მიდის. მის გადაწყვეტილებას ბოლომდე ენდობი, ანუ თუ მაგალითად აღარ ხარ სიაში რატომღაც, იტყვი რომ ეს ეგ ესე იყო საჭირო, თუ გიფიქრია რომ შეეშალა რამე მწვრთნელს? არა, რა თქმა უნდა, ვენდობით 100% ვენდობით მწვრთნელს და არასდროს ის მომენტი არ გვაქვს რომ აი რატო არ დამაყენა, აი რა თქმა უნდა შეიძლება შენ თავთან გააქვს, მაგრამ ბევრი რაღაცა განაპირობებს ამ ყველაფერს. შეიძლება ყოფა ქცევა ვერ მოიქეცი კარგად სასტუმროში, რაღაცა დაარღვიე, ღამ გადააცილე რაღაც საათს, კრებაზე დააგვიანე, მან ძალიან პუნქტუალურობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რადგან ეგ არის ასე ვთქვათ წესრიგი. მაგრამ მხოლოდ მოედანზე რო გადიხარე, ხალხი ხედავს მხოლოდ მოედანზე, რასაც აკეთებ, მაგრამ მაგის უკან ძალიან ბევრი ასპექტი არის, სადა რითიც მიდიხარ შემდეგ თამაშამ.
Aga bishem dhova shi ai mere gasaxtel shi raxtava. Ratkma unda aris sichume qvela pikrobs tavis shestomze ra sheizleba da uketesad gaeketebina ra sheizleba da svanairat momxtariqo, magram mtsrtneli rosa shemodis da laparakobs. Ratkma unda gvamkhneobs da gveubneba ro ara ushli, imito ro es chveni natsilia da es qvelaperi gadasario tvitsit, magram im momentshi da, în acest caz psihologia urată arată tabla, magram maximul stilofru, tabla magla tabla urată, ure biarceam arată, ucuet magt amidanue, tabla urată, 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 ucuet magt შენ ხარ და შენ ხარ შენ თავზე დამოკიდებული, ასე ვთქვათ, მე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი გარე პირობები არის, რითაც შეიძლება სხვანაირად წავიდეს ყველაფერი, მაგრამ პირველ რიგში შენ ხარ ამ სფეროში და შენ თავზე ხარ დამოკიდებული და შენ ხელში არის ყველაფერი, ამიტომ გუნდელზე რაღაცის დაბრალება რაც არ უნდა ისეთი შეცდომა დაუშვას, რომ ცხადი იყოს, არავის არ შემთხვევაში არ შეიძლება და არ არის გამართლებული. პოზიციებზე მესაუბრა გუნდში. Mă tamașo centralul forward, schranomir sa se vadă cu uprosta oba suproiectele, nu revite sodineva. Șemteui stili pe urtele, oba ușo bidan unui guarda, mi-a se vadă cu goli zgatana. Da, ca antidinuș mă bag, oela poziția se vadă cum da, este o optomit mecare, sueli, nahilon sueli, da, șemteui hazi tau da schmelui. Oela poziția stau și taniș mă le bag, da, tau și rosa srule. Magali, poziția bitor, mă uit, nu mec are rat, cum am dat, și un mișnou, un sirat, ca mec are sihi, tu pe bade, are sta coli, unda ga ușot, am tot dat antidin mișnou bac, tați fați igiuet, am am ce mi-ți leu, cu aia la purci, tau și tau ze ihe, benda, silo, benro, am mec are panahos burti armi ușon, me nahion suele bi burti, rat, cum am dat, nahion suele se izahian, herhem ascundis, rat, mitoro, a ca ușire, ben, tați fați Tavos fost, tavos fost, tavos fost, amito, sumagat ca ulit mozdrav, s-a setuat burti. Da, hol, tavos fost, eu cred, da, ma gurguine veli pazar, și șem tuva și eu, i-a se iau leba, colis gata, na, cam tu au eba șete, eu, i-a tu i se ti, mo, situația, rode sa ceni gundi, tavos i saus, kad mu ar din burze, virul burz miheba, gundi sta suene, ba, s-a tuat, oilas tavisi, tanis nu leba, acta, oilas poziția are, sunt nici nu leba, nesi, da, gundi stui sare, sau. Riz mi-a dat un acel de baris, ramest standard, mi-a dat un acel de baris. Mecare, mi-a dat un acel de baris, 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 mi-a dat un unda conde este ძალიან ბევრი ასპექტი არის, რაც ასე ვთქვათ, ყველა ფეხბურთელს უნდა გააჩნდეს, ხოლო შემდეგ ცოელს ახ კონკრეტულად ესე ზედაპირულად რო გითხრა, ბურთის წართმევა, წაკითხვა ბურთისაც შეიძლება წავიდეს, ნახევარმცველს მოედნის ხედვა უნდა კონდეს ძალიან დიდი, ბურთები უნდა გაანაწილოს პასის სიზუსტე და უშუალოდ და თავდასხმელებს ის ინსტინქტი უნდა კონდეს ესე ყნოსვა ასე ესე ეძახით, რომ აი ბურთისაც ჩამოვარდება საჯარიმო საჭ შეიძლება რომ ბურთი მოგივიდეს, რომ გოლი გაიტანო და ასე თქვა ძალიან ბევრი როლი აქვს ყველა ფეხბურთელს. Da, ai să roli rați echla axene și ești leba și ghețualos. Ce tamași? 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 Perioadă ce ugnebi profesionali, ochar, mec aridan, tavos, mozi, gada, sot, sot, ar, tuli, arida, titmis, ar, mod, genelitore. Egre, RTP, urtelia, Gerard Pique, romelis, Barcelona, și tamașoda, Manchester United, și manon de da, Manchester United, și go, tavos, mozi, tamașoda, șemteus, tamașoda, da, barsa și, ceta, om, sorus, poziția, ze, tamașoda, da, este tip procesi, are, așa, izbăvă. Cum s-ați gaci, albă? Cum s-ați gaci, ne-am gândit, stil s-ați gaci, ne-am magram, zogada, tese, ar smi le bulilor, la poziția de ițchep, profesional pe urși, cu mac poziția de ițchep, da, mac poziția de șemorce. Și în sarșe ghițulean?
მე თავიდან ბავშვობაში ხა ისე პოზიციებიც არ გქონდა ხა ბავშვობაში რო შედიოდი მოედანზე ბურთი გინდოდა მხოლოდ და დარბოდი აქეთ-იქით. უკვე ნელ-ნელა რო ვითარდებოდი, სულ გრძნობდი რომ ესე შეტევა ფლანგზეც მაქვს ნათამაშები, შემტევი ნახევარმცველის მაქვს ნათამაშები, სარტენი ნახევარმცველის მაქვს ნათამაშები, მაგრამ ბოლოს უკვე ამ ჩემი ფიზიკურობიდან გამომდინარე, ახნაგობიდან გამომდინარე უფრო თავდასხმელად ჩამოვყალიბდი ვიდრე დავშვათ სხვა პოზიციაზე მოთამაშე ფეხბურთელად. Bunebrevia caut șemțulelebi. Anuai șemțulelebi, tkuina irebiaria, nahnagobit. Ara, gundis individua gunds kaachnia, ola gunds tavis șeheduleba acta, silobero tabalon sunt aușat erti magali, erti tabali, magase ca se țandit curatreba sa aracție, magra magase ce se curatreba, da, silobero negis tabalon sunt, da, șehe, hawit, șehizleba sexual, sau zogat, ket, uiro, țandit din nișul, macaram, hol, intertmet, el sunt gradis moidan, ziaramet, uins șemdex, am zezista, el deva tavis șans radgan, ისინი ახალი ამოსუნთქვარი ასე თქვა გუნდისთვის ისინი ვინც შემოდიან ხშირ შემთხვევაში ეგენი ამთავრებენ თამაშს და არანაკლებ მნიშვნელოვანები უფრო მნიშვნელოვანები თუ არა არიან გუნდისთვის და შენც მათ ადგილზე ყოფილხარ ბევრჯერ კი რა თქმა უნდა გუნდის ნაწილი ხარ და იქ ყოველ წამს ელოდები შანსი რომ შეხვიდე და დაამტკიცო რომ თუნდაც იმ 11 ელში უნდა ყოფილიყო და გუნდს დაეხმარო ნუ გეტყვით ახავე გუნდს დაეხმარო წარმატების მიღწევაში და შეგრძნება რა თქმა უნდა როდესაც შედიხარ მოედანზე უფრო შეიძლება ითქვას რომ უფრო მოტივირებული ხარ რადგან უფრო დასამტკიცებელი გაქვს რომ იმსახურებდი 11 ელში თამაშს და უფრო დასვენებული შედიხარ ამიტომ იქ შენ არ გაქვს იმის დრო რომ რაღაცა დააკლო რაღაცა მომენტში არ გაიქციან რაღაც იქ უკვე 100% უნდა დაიხარჯო სულ თან ხშირ შემთხვევაში ბოლო წუთებზე შედიან და ცოტა დრო აქვთ რომ დაამტკიცონ რაღაც. კი, ცოტა დრო აქვთ და ამ მოკლე მოცემულ დროში უნდა დაამტკიცონ ის შესაძლებლობაც აქვთ. ამიტომ ძალიან ასე ვთქვა რთული არ არის, მაგრამ რთულია ესე ვთქვა დაამტკიცება ცოტა დროში, მაგრამ 5 წუთში შეიძლება თამაშის ცვლილება ისე შეცვალო რომ 180 გრადუსით დაატრია. გიორგი, საჩს რა პოზიცია აქვს თქვენთვის? Saj, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საჯ თამაში, რადგან მის მიმართულებებს უნდა დაემორჩილო. ის როგორც იტყვის, ისე იქნება მოედანზე. Და ხშირად ქონია ეს შემთხვევა, როცა არ მომწონებია მისი დაუშვათ ჯარიმა დადებული ან აუტი ჩვენი იყო და იმათ მისცა რაღაცა, მაგრამ თამაში დროს ახლა ვერ ხვდები, ვერ აანალიზებ, რადგან როგორც თქვი, ძალიან ბევრი ემოცია, ძალიან ესე აჩქარებული ხარ და ვერ ხვდები და ამიტომ პროტესტს რა თქმა უნდა გამოხატავ ხოლმე ეს. გეხმარება იმაში, რომ შეიძლება ამ პროტესტმა რაღაც გავლენა იქონიოს საჯი, მაგრამ ყოფილი შემთხვევები, როდესაც ამ პროტესტის გამო შენ დასჭილ ხარ და უფრო ყვითელი ბარათი მოუცია ან წითელი ბარათი მოუცია და მაგ დროს უნდა ეცადო, რომ გაიაზრო, რომ აზრი არ აქვს საჯთან ჭიდაობას, რადგან რასაც ის სიტყვის ბოლოს მაინც ის იქნება და იმას აქვს უფლება, რომ გაგიშვას სტადიონიდან და მოედნიდან და შენი გუნდი დატოს კაცნაკლული. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ეცადო, რომ ნერვები დაიმშვიდო და არ აყვე, ასე ვთქვათ. ყოფილა ისეთი მომენტები, როდესაც ძალიან ცხადი არის ეს ყველაფერი და იქ უკვე რთულია ემოციები მეც მქონია და მეც მიმიღია ყვითელი ბარათი. მაგრამ მე როცა ყვითელს იღებ, იქ უკვე წყნარდები, მშვიდდები და უფრო იწყნარებ თავს. მაგიტომაც გაძლევს საჯი მაგ ყვითელს, რომ გითხრას, რომ მორჩი, თორე გაგიშვებ. ესეთი ასე ვთქვათ, ესეთი ჟესტი არის მისი მხრიდან. Შენ თქვი, რომ აზრი არ აქვს გაპროტესტებას. Ანუ არ გქონია შემთხვევა, როდესაც გააპროტესტე და ასე ვთქვათ, შენი გაიტანე? Არა, რადგან ჩემ დროს ესე ვიდეო რეფერი, ეხა დაამატეს ვიდეო რეფერი, არ ყოფილა. ეხა თუ გააპროტესტებ, შეიძლება გადაამოწმონ ესეთი ვიდეო რეფერია, გადაახვიონ ის მომენტი და თავიდან უყურონ და მერე შეიძლება რაღაც გავლენა იქონო, შეიძლება კი არა, უკვე ძალიან დიდი გავლენა აქვს ფეხბურთს. Მაგრამ ეხა მე რა ჩემპიონატსაც ვთამაშობ, ჯერ მანდ არ არის ეხა 21-ში, არ ვიცი იქნება თუ არა სხვათა შორის. ამიტომ ეგ გაიგეს გამოსაყენებელია საშენოთ. შენ წინააღმდეგაც იყენებენ მაგას რა თქმა უნდა. ამიტომ ეს ისეთი რაღაცა არის, რომ საშთან ის ძალიან დიდ პროტესტს, ძალიან დიდი მნიშვნელობა არ უნდა მიანიჭო. ხშირად გიჩნდება პროტესტის სურვილი თამაშების დროს? აი როგორც გითხარით, ემოციური როცა ხარ, მანდ უკვე ცდილობ, რომ ყველაფერი გააპროტესტო, რაღაცაზე წამოაგო, ესე ვთქვათ, ისიმულიანტო მოედანზეც, ანუ ისე ქნა, რომ არ ჩაურტყიათ, მაგრამ შენ ისე გაყიდო ეს, რომ ჩაგარტყეს. Da, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც შენ თუ მოატყუე საჯი, ხო, ძალიან კაი და ეს სიმულანტობა ძალიან კარგი თემაა. ხშირად იძახიან ფეხბურთელებზე, რომ იქ
ulea daeca, sinambuleshi artkiva, rasmet umagas. Ki egrets aris da egets pegburtis natsili ari da zhan mishnelovani ari kha me adre viqavi ro tsilovdi ro ar gamephormebina ase vtkho. Magram rotsa me uqti ro zhan dit rols tamashobs es qvelaperi pegburtshi. Ucoi da uizgane unde la da este chiar cei de la Ruahi, are trei mișcări la Oania, dar la Smagram mișcări la Oania. Și tamam, ce am spus. Aulop s-a dat risaciro. S-a dat risaciro, e zog gunde bi video, e bialiro, special tu argi și vze, argi și obdne, rogor ca ai forme binat, dar rogor acte uli, unde da, se simte. Mai mă dimac cu unic, it hopa, suhi s-a interesat, nu mă ce mi-am urmărit, urmă si madlova și n-am istorie. Urmă si madlova, mă zbăbuit. Nahon. Sulesi, odzur, pasom, agurableba, mumalo, șehotram, da, gem, știu, obiți.